ბიძინა ივანიშვილის ეს პლასტმასის თოჯინა ლაპარაკობს, რომ თურმე გადასახადების გადამხდელების ფული, ხალხიდან აგროვებული ფული უნდა ისე დაიხარჯოს მიზნობრივად რა. მაშინ, როდესაც, აგერ აი გუშინ იყო თუ გუშინ წინ რო დაანონსეს აი მეორე პლასტმასის თოჯინა რო ყავთ, ჩინური პლასტმასის თოჯინა მამუკა მდინარაძეს თურმე უქმნიან ცალკე სამსახურს, სამმართველოს თუ რაღაცა, რომელიც დაკავებული იქნება მოქალაქეების Facebook-ის, Instagram-ის და TikTok-ის კონტროლით, რომ ემანდ ვინმეს ხელისუფლებაზე ცუდი არაფერი წამოცდეს. ხო და მაგაში უნდა ხალხი დაასაქმონ, ხელფასები მიცენ, მერე ესენი რო რაღაცეებს გამოიძიებენ, იურისტები ჩართონ, იურისტებმა წაიღონ სასამართლოში, სასამართლო დატვირთონ, მერე გასაჩივრებები სააპელაციო სასამართლო, ამაში უნდა დაიხარჯოს უამრავი ფული. იმაზე არაფერს ვამბობ, რომ ეს რაღაცა უბედური მუსიკოსი ჩამოყავთ რაღაცა ფაშისტი და რაღაცა რა ვიცი რა მოკლედ აი ამ კონცერტში იხდიან უზარმაზარ ფულს და არ მგონია რომ საქართველოს რომელიმე მოქალაქეს ან ის კონცერტი რომელზეც ვერ დაესწრება ერჩივნოს ბავშვების სიცოცხლის გახანგრძლივებას, ან კიდევ კობახიძის ჭორიკანა კობახიძეა თუ მდინარაძის ჭორიკანა სამმართველოს დაფინანსება ერჩივნოს ბავშვების დაფინანსებას, მაგრამ ეს ფული რომ მაგ მიმართულებით მიმართონ და ეს სანახაობა შექმნან, ხო? და პლუს რეპრესია გააძლიერონ, ამისათვის წამალს აშავებენ, ბავშვებს აშავებენ, ბავშვების მშობლებს აშავებენ და ამბობენ, რომ თურმე ბავშვები, რომლებსაც უმძიმესი ქრონიკული დაავადება აქვთ და მათი მშობლები ისეთ რაღაცას ითხოვენ, რომ მათივე ინტერესების საწინააღმდეგო არის. გესმით, ანუ რა დონეზე არის უკიფრობა მისული და ამათი სიბოროტე. არაფერი ამათში ადამიანური არ არის.